ზოოპარკში ატყდაშ ფოთი. დაიკარგა ბეჰემოთი. ხომ არ არის ნემსის ტოლა, წონა გახლავთ 2 ტონა. გამოკითხეს ხანი, ხანეს, ნუ თუ მძევლა დაიყვანეს. ჭორმართალი რა არი თქვა? რა მომხდარა არი კითხავთ? მის მეზობლად თურმე აფთარს წვეულება გაუმართავს. იქ ყოფილა ბეჰემოთი ეს ფსუნაგი, მართლა ლოთი. ბევრი უსვამს ლიმონათი, განა ერთი, კასრი 10. ისეცლიდა, არც კითვლიდა და სახში რომ წამოვიდა, თრალი იყო განაშტერი, აერია ვოლიერი. არც დაფიქრდა, ნახა ბინა, მაიმუნთან დაიძინა. სიცხვილისგან თელ დღეს ახლა, თავს აღარ ყოფს წყლიდან მაღლა.